მეუბნები, კარჩი რომ ვინ გაგიწია ისაო, რეკომენდაციაო. რატო არ მანებებთ თავს და რატო არ ანებებთ იმ კაცს თავს რა? მიძინებანიშვილი? აი რატო არ ანებებთ თავს? და არც მეზობელი ბევრი მყავს თო? ეს კობა გოგატიშვილია, კდგ-ს დირექტორი. სამშენებლო კომპანია ბიძინა ივანიშვილის მშობლიური სოფლიდან თეატროლოგიანმა კულტურის სამინისტროს რემონტისათვის დაიქირავა. ოლიგარქის თანასოფლელმა 2 მილიონ 200 000 ლარიანი დაკვეთა ტენდერის გარეშე პირდაპირ შესყიდვით მიიღო. ჩვენ დავინტერესდით, როგორ მიაგნო თეატულკიანმა სამშენებლო კომპანიას ჭორვილაში, რომ თბილისში სანაპიროს ქუჩაზე კულტურის სამინისტრო გაერემონტებინა. ლაპარაკობ თქვენ კომპანიაზე. 2 მილიონი ლარი გადმოგეცემათ იმ შემთხვევაში, თუ გაერემონტოთ. მომისმინეთ შემო კარგო, ერთამეს გეტყვი. არა, მე კითხოთ, რომ შენი კითხვები სულ მკიდია და არ ხცენ პასუხს. აი ივანიშვილი კარგი კაცია? აბა რა არის თო, რატო უნდა იყოს ცუდი კაცი, ვერ გავიგე. რა გააკეთა თქვენთვის? იმ კაცმა ჩემთვის რა გააკეთა? ერამეტეს გეძო, რომ ცოცხლობს, სულ თმულობს და დადის, ქართველია. აი ეს გააკეთა. სამშენებლო კომპანია, რომელიც კულტურის სამინისტროს ერთი სართულის რემონტსა და ყობის მოწყობაში 2 მილიონ 276000 ლარს მიიღებს, ბიძინა ივანიშვილის მეზობლად, ჭორვილაში მისი დაფუძნების მამაპაპისეულ სახლშია რეგისტრირებული. დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ მშენებელმა ჭორბელიდან 2 წლის წინ კულტურის სამინისტროში დაწყებული რემონტი მაისამდე უნდა დაასრულოს. კულტურის სამინისტროში ბევრი რამე არის გასაკეთებული. შენ ვინ გეკითხება რა არის გასაკეთებული? მე მაინტერესებს თქვენ შენ ვინ გეკითხება თქო? აი თქვენი კომპანიამ დადო შეფასება. მე ბევრ რამეს ვაკეთებ კომპანიაში. და 2 მილიონი ლარი გამოყოფილია იმის რომ სხვა პრობლემა მოაგვაროთ. აი მე შენ რა გინდა თქო ამის? კულტურის სამინისტროში რომ შენ რა გინდა? შენ და რატო მოდიხარ მითხარ? ხო ხარ წარმომადგენელი. მე რა შენ ხო გაინტერესებს? ხო და წადი ნახე კულტურის სამინისტროში, შედი და ნახე რა არის გასაკეთებული. როგორ გიპოვათ ამ სამინისტრო? დამნიშნე ლობაკ, ჩო მე თბილისელი ბიჭი ვარ. თბილისში დავიბადე, თბილისში გავიზარდე. ყობა ვარ გოგატიშვილი, შენ გეშლება, ამოიღეთ ჩემი ცხოვრება. ნახე და მე რე მოდი. კი, დიდუბელი ვარ. ჭორვილაში რეგისტრირებული კომპანია. კი, ჭორვილაში კორვი, მე ჭორვილაში ვარ ჩაწერილი. კულტურის სამინისტროს რემონტი ჭორვილაში რეგისტრირებულ კომპანიას იმავე სცენარით დაუკვეთეს, როგორც წერეთლის გამზირი ბერა ივანიშვილთან დაახლოებულ ბიზნესმენს. ჯერ ტენდერში გამარჯვებულ კომპანიას, რომელმაც სამინისტროს დიდი ნაწილი და მათ შორის თეატროლოგიანის კაბინეტი გაარემონტა, კონტრაქტი გაუწყვიტეს. შემდეგ კი უკვე სასწრაფოდ პირდაპირი მიყიდვის წესით მშენებელი კომპანია ჭორვილაში ივანიშვილის მეზობლად იპოვეს. ერთ პიროვნულად ტენდერის გარეშე აძლევენ თქვენს შემდეგ სამუშაოებს ადამიანებს, რომლებიც არავინ არ იცის და ჩვენ რომ ჩავიხედეთ საბუთებში, ეს კომპანია დარეგისტრირებული იყო ჭორვილაში. რომ არა ბიძინა ივანიშვილის რეკომენდაცია შესაძლებელია, რომ ჭორვილაში დარეგისტრირებულ ორგანიზაციას კულტურის სამინისტროს პროექტი გადაეცეს? ესე უცებ. ალბათ თეატროლოგიანთან მივიდე და ვკითხო ვინ არის ეს ხალხი თუ ბატონ ივანიშვილთან მივედი და ვკითხე ვინ არის ეს ხალხი. კითხვის ნიშნებს თქვენ 50 წელი ამ ბიზნესში ვიცით გამარჯვებული შეხება არც მაინტერესებს ვინც არის მან საერთოდ. თქვენ ყველა პროექტი ხო ტენდერით გაქვთ აღებული? აქამდე ესე იყო. ტენდერით ხო. დამორგანიზაციას ტენდერშიც არ მიუღია მონაწილეობა. არ მიუღია და ისე მიცეს. დია. არ მიცეს. ეს სამშენებლო კომპანია აგრომშენ სერვისის ინჟინერია, მშენებლობის ბიზნესში ყოფნის 50 წლიანი სტაჟით. გვეუბნება, რომ კონტრაქტი მაშინ გაუწყვიტეს, როდესაც სამინისტროს რემონტის ბოლოში იყვნენ გასულები და პირობების დარღვევის გამო დააჯარიმეს. რა რაოდენობის არის ეს ჯარიმა? შეგიძლიათ მითხრათ, ანუ იმის გამო, რომ ვერ შეასრულეთ დათქმობადებში პროექტი? პირველი სართული დარჩა. პირველი, ხო? დიახ. ანუ მინისტრის აპარატი მზად არის, ესე იგი. ზემოთ? დიახ. იი, მე მგონი არის ხო სარტული. ზედა სარტულები. პირველის გარდა მე მგონი გაკეთდა. და რა მოხდა მე და რა არა მე ვერ ვიცი. კულტურის სამინისტროს რემონტისათვის სულ 4 მილიონ 300 ლარი იყო გამოყოფილი. თითქმის 2 წლის განმავლობაში, 2022 წლის 11 თებერვლიდან სამშენებლო სამუშაოებს კულტურის სამინისტროში შპს აგრომშენ სერვისი ახორციელებდა, რომელსაც ამ თანხის 84%, ანუ 3 მილიონ 625203 ლარი გადაურიცხეს. ექსპერტიზის დასკვნის მიხედვით სამუშაოების დასასრულებლად საკმარისი იყო 700 000 ლარი.
თუმცა მას შემდეგ რაც ტენდერში გამარჯვებული კომპანია წულუკიანმა გააძევა და სასწრაფო წესით ჭორვილაში რეგისტრირებული ფირმა დაიქირავა, დარჩენილი სარემონტო სამუშაოების ბიუჯეტი სამჯერ 2.200.000-ამდე გაზარდეს. თუ 700.000 ლარის სამუშაოები იყო მხოლოდ დარჩენილი, რატომ გააფორმეს ამ ჭორვილურ კომპანიასთან 2.200.000 ლარზე ხელშეკრულება და ხომ არა იმიტომ რომ ესენი არიან ბიძინა იმარეშულთან დაკავშირებული კომპანია და მეორე ტენდერის გარეშე როდესაც იპოვეს ეს კომპანია, ყველა ვიცით რომ საქართველოში თუ რამე მუშაობს არის სამშენებლო ბიზნესი და თქვენ ათასობით, ალბათ შეიძლება 10.000-ობით კომპანიაც ნახოთ, რომელიც ჩართულია სამშენებლო სარემონტო სამუშაოებში და მაინც და მაინც ეს ჭორვილური კომპანია როგორ აარჩია თია წულუკიანმა და კულტურის სამინისტრომ. Ну, пасухи ჩვენთვის პირადად ძალიან მარტივია. ეს ყველაფერი უკავშირდება საჩხერეს, ბიძინა ივანიშვილს და სოფელ ჭორვილას, იმიტომ რომ რაღაცა თავისუფალი ინდუსტრიული და ეკონომიკური ზონა მე მგონი ჭორვილაში არ არის. თავის დროზე რეალ ექსპერტი და კომპანია და კულტურის სამინისტრო იტყუებოდნენ და იმ მოცულობებზე, რომელიც არ იყო ჩატარებული იმ სამუშაოებზე, დებდნენ დასწოს, რომ ჩატარებული სამუშაოები იყო და შემდეგ როდესაც სავსიაში შევიდნენ და დისკვალიფიკაცია მისცეს კომპანიას, ახლიდან რო გააკეთეს ხარჯდაგრძვა, ნახეს რომ 700.000-ის ნაცვლად 2.200.000-ის სამუშაოები იყო. თუ აგრომშენ სერვისი ვადებს არ ხვდა და კულტურის სამინისტროში სარემონტო სამუშაოებს დროულად ვერ ახორციელებდა, ამის შესახებ მაია ნიკოლეიშვილის საექსპერტო ბიუროს კულტურის სამინისტროსთვის უნდა ეცნობებინა. კიდევ ნუ მიიღებთ რა ძალიან ხო. ექსპერტიზის 15-ე დასკვნაში, რომელიც შპს რეალ ექსპერტს კულტურის სამინისტროსთვის აქვს გადაგზავნილი ვადების დარღვევაზე, არაფერი წერია. ცალკე მოკვლევის და შესწავლის საგანია ერთის მხრივ, როგორ ფორმდებოდა მიღება ჩაბარების აქტები და როგორ ხდებოდა ექსპერტიზა რეალ ექსპერტის მიერ, იმიტომ რომ ჩაასო ხელს აწერს ქართული ოსტების ერთ-ერთი სახის და მხარდამჭერის მაია ნიკოლეიშვილის კომპანია რეალ ექსპერტი, ექსპერტიზის ბიურო, რომ კონკრეტული მოცულობის სამუშაოები არის შესრულებული. კომპანია კდაგს ასეთი მასშტაბური პროექტი ბოლო წლებში არ შეუსრულებია. თუ სამშენებლო ფირმის აქტივობას გადავხედავთ, ჩანს, რომ უმეტესად მშენებლობები რეგიონში ჰქონდა და საჯარო უწყებებიდან მცირე დაკვეთებს იღებდა. ჩნდება კითხვა, თუ არა ივანიშვილის თანასოფლელების ლობირება, როგორ იპოვა წულუკიანმა ეს ფირმა? ვინ გაგიწიეთ რეკომენდაციას? ვის უნდა გამიწიოთ, როგორ რეკომენდაცია? ვინ უნდა გამიწიოს? რა გარკვეული კვლევა? ვინ უნდა გამიწიოს? რაღაც ისულელებს უნდა. მოდი რა ერთი წამ. შე რა გაინტერესებს? როგორ გამოვიდა თქვენ კომპანიაზე? ეს მაინტერესებს. სამი ამას ის ჩიპი ხო არა რო ამოაძოს კარუჩე და ისე როგორ გამოვიდა კულტურის სამინისტრო? როგორ გამოვიდა თქვენ კომპანიაზე? თეა წულუკიანის უწყება, როგორ გამოვიდა კონტაქტზე? ამდენი კომპანია თქვენ ტენდერის გარეშე, როგორ შედიხართ სამინისტროში? ჭორვილაში რეგისტრირებული ორგანიზაცია და როგორ იწყებთ რემონტს? მართლა რა არის იცი? ეხლა მე უნდა ვიკაიფო შენზე თელი ცხოვრება რა. რატო ეხლა გეტყვი? კიდია, ჩაიწერე მართლა მკიდია. თუ გინდა შეგაგინებთ კიდეც ეგიც მკიდია, გაიგე? მარტივ კითხვებზე კომპანიის დირექტორს, რომელიც კულტურის სამინისტროში რემონტს აკეთებს, პასუხები არ აქვს. ბიძინა ივანიშვილის მეზობელი ჩვენგან თავის დასაღწევად ახლა საპატრულო ეკიპაჟს იწახებს და 112-ის ოპერატორს ეუბნება, რომ იურიდიულ მისამართზე, სადაც სამშენებლო ფირმა აქვს რეგისტრირებული, შაბათის ეთერი შეიჭრა. თეა წულუკიანის კაბელი თქვენ უნდა გაარემონტოთ, ეს მაინტერესებს. როგორ შეირჩა თქვენი კომპანია? რამე გარკვეული კვლევა ჩატარდა? აი, ყველაფერს გაქცემთ ეხლა გვამოვა ისა, რა ქვია, პატრული. არა, პატრული ამოვა. პატრული მოვიდა. მას შემდეგ რაც სამართალ დამცველებმა გაარკვიეს, რომ კულტურის სამინისტროს მშენებელი ქეთგემუქრებოდა, ტერიტორია დატოვეს. ესე გამრახდება. არ არის ეს სკოლა სამინისტრო. ერთი წამით მაინტერესებს ხობე სად აკეთებს. ხობე სად იქნება ეს მაინტერესებს. არ ხობე სად იქნება? გადავა. კულტურის სამინისტრო დიდ სამშენებლო მოედნადაა გადაქცეული. მას შემდეგ რაც მინისტრად თეა წულუკიანი დაინიშნა, აქ ხალხის ფულით კაბინეტების კაპიტალური მოწყობა დაიწყო. თუმცა შენობის გარდა წულუკიანი ითხოვს მყარობას, რადგან დოკუმენტებში წერია, რომ თავს დაცულად ვერ გრძნობს. ვენი ორგანიზაცია ჭორვილაში არის დაფუძნებული და როგორ შემოდიხართ კულტურის სამინისტროში ტენდერის გარეშე? ტენდერის გარეშე. ტენდერის გარეშე როგორ იწყებს სამუშაოებს კულტურის სამინისტროში? ეს მაინტერესებს. ბიზინა ივანიშვილის მეზობელი კომპანია. უაშორე ესენი აქედან უმიგებს. თქვენ ვიმზანდებით შენებელი ხარჯს უფროსი ამ შენობის.
რადგან კომპანიის ფლობელისგან პასუხების ნაცვლად შეურაცხყოფა მივიღეთ, ახლა კულტურის სამინისტროში ვცდილობთ გავარკვიოთ, რა ნიშნით გააკეთეს არჩევანი ჭორულაში რეგისტრირებულ კომპანიაზე. ეს სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის უფროსმა ლევან ჯანჯულიამ უნდა იცოდეს. სწორედ მან გაუფორმა ხელშეკრულება ივანიშვილის თანასოფლელებს. ბატონი ლევან ჯანჯულიას დეპარტამენტში რო გადამამისამართოთ, იქნებ ჩამომაკითხოს ვერ მომკითხები მაქვს. მე თამთა დოლენჯაშვილი ვარ. ლევან ჯანჯულიასთან რო დავრეკოთ? არა, დეპარტამენტში ვისთან დავრეკოთ? ლევან ჯანჯულიას ვისთან დავრეკოთ? ბატონ ლევანს დავრეკოთ, დიახ. და რა უთხრა? თამთა დოლენჯაშვილი ვარ, რაღაც გარკვეული კითხვები მაქვს და მინდა რომ ვიპასუხოს. ნებისმიერმა წარმომადგენელმა არ არის პრობლემა. ჟურნალისტი ხა? დიახ. რომელი ეტყედით პირველი? დიახ. მადლობა დიდი. არა მე დავკავშირდები ფინანსია საქმე მე არა მაგუფრება როდესაც ასე მოდი ჟურნალისტი დიახ არ დავაგებინო პრესამსახურს კარგით ლევან ჯანჯულია ხო დიახ მე მინდა ეკონომიკის დეპარტამენტში ბატონი ლევან ჯანჯულია დიახ კულტურის სამინისტროს მისაღებში ეკონომიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან არ დაგვაკავშირეს. ჩვენ კითხვებს არც კულტურის სამინისტროს პრესამსახურმა უპასუხა. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ ეს არის თემა, რომლითაც პროკურატურა უნდა დაინტერესდეს.